2022 წლის მაისში საქართველოს იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ მიმართა ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ შმაგი ბიძიშვილს და ადიგენის მუნიციპალიტეტის მერს ბატონ გოჩა ქიმაძეს. საქმე ეხება საზღვრების დადგენას, კონკრეტულად ადიგენის მუნიციპალიტეტის საზღვრების დადგენას. Და სთხოვა ამ ბატონებს, საკრებულოს და მერიას, გამოეხატა თავიანთი პოზიცია ადიგენის მუნიციპალიტეტის საზღვრების ცვლილებასთან დაკავშირებით. Თუ ერთი თვის ვადაში ამ თანხმობას, ამ პოზიციას ვერ მიიღებდნენ საკრებულოსგან და მერიას, საკრებულოსგან რეალურად და მერისგან, ამას განეხილავდა საჯარო რეესტრი თანხმობად. საჯაროდ ხელმისაწვდომი ინფორმაციით, რომლის მოპოვებაც საჯაროდ შესაძლებელია, ჩანს, რომ საკრებულოს ამ თემაზე არ უშელია. Მართ დღის წესრიგები რო ნახოთ, მაგალითად ცხდომების არსად ეს არ ჩანს. შესაბამისად საჯარო რეესტრი ამას განეხილავდა როგორც თანხმობა. Მე მინდა მივმართო საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ შმაგი ბიძიშვილს და მერს ბატონ გოჩა ქიმაძეს, აგვიხსნან მოქალაქეებს, აუხსნან ადიგენის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ მოქალაქეებს, რითი იყო გამოწვეული მათი გადაწყვეტილება, როგორ აუხსნიან მოქალაქეებს მათ თანხმობას ცვლილებებზე და თუ ეს თანხმობა პრაქტიკულად არც იმსჯელეს, ისე დაეთანხმნენ რეესტრის გადაწყვეტილებას, აგვიხსნან მოქალაქეებს, რას ეფუძნებოდა მათი ასეთი პოზიცია, რომ რეალურად მათი მხრიდან ადიგენში მცხოვრები მოქალაქეების საერთო საკუთრება, საერთო სიკეთია რეალურად ის ქონება, რაზეც არის საუბარი, ტყის მასივებზეა საუბარი, რატომ აი ესე იოლად დათმეს და თავიანთი პოზიცია არ გამოხატეს. თუ მერმა საკრებულოს თანხმობის გარეშე გააგზავნა თავისი პოზიცია, ეს უფრო მოსილების გადამეტებაც ხატია, მაგრამ ეს არ ვიცით. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ საკრებულომ აი ასეთი, როგორ გითხრათ, ასეთი დამოკიდებულებით, გულგრილი დამოკიდებულებით, არ ვიცი, მონური თუ მორჩილი დამოკიდებულებით, პრაქტიკულად საკუთარი ფუნქციის შესრულებაზე თქვა უარი. გადაცემის პროცესი ჯერ დასრულებული არ არის. ეხლა პრაქტიკულად წითელ ხაზებშია მოქცეული ეს ტერიტორია და ავტონომიურ რესპუბლიკას უნდა გადაეცეს. საუბარია ტყის მასივებზე, ეს დასახლებული ადგილები იქ არ არის, მაგრამ ტყის მასივებზე, ტყის მასივებიც ისეთივე საერთო სიკეთია, როგორც სხვა დანარჩენი.